მოკლედ, ვინც არ იცოდით, ეს არის ჩემი ეხლანდელი სეტაპი, სადაც ვიდეოებს ვაკეთებ, ან თუნდაც რიმოუთოთ მუშაობ, ან ასე შემდეგ. და მოკლედ, დამშვიდობით ახლა ამას. მოკლედ, წინა სეტაპი რაც იყო მაგიდა გავიტანებ და ტექნიკა რაც იყო უბრალოდ იქეთ გადავალაგე და ტექნიკა შედის უბრალოდ MacBook-ი და PlayStation-ი. და ახლა ახალი ტექნიკა გვაქვს, ახალი სეტაპი, ამიტომ დავიწყოთ მოდით სკამით, gaming სკამია, წესით gaming სკამი უნდა იყოს. და ნახოთ როგორ ავაწყოთ და Easy call. Oh, what? Hi, Tortillon's a აი მოკლედ თქვენ ასტრაფებული კადრები ნახეთ მერე სადღაც ალბათ 40 წუთი ვატყობდი. რავი ესე თქვა მომდო. აი. აა არის ჯერ სამუშაოში უნდა გავთქვის. ახო აქ ისე წავს ხოცა. შაჰივით. მოკლედ ახლა მოვიდა მაგენის დროს. მაგიდაც არის gaming მაგიდა, თავისი RGB-ი განათებებით და bla bla bla. ზუსტად არ ცნობ ის როგორია, ამიტომ სადღაც სკამს თუ მოვანდომე 35 წუთზე მეტი აწყობა, ამას მოვანდომებ 1 საათს ალბათ. ჩემი ამ სკილებიდან გამომდინარე, თუ მჭალებ და არ მეგონა JavaScript-ზე რამე რთული წვა არსებობდა, მაგრამ თურმე შევწდი. აი ეს თუ გამომადგებოდა ეს არ ვიცოდი. პრო არ მაქვს კომენტარი, არ ვიც და უმუცელი მტკივა უკვე რავი და ყველაფერი. მოკლედ ყველაზე რთული ნაწილი მორჩა ახლა უბრალოდ აი ეს განათებებია და სამონტაჟებელი და მე უკვე დავიწყოთ. დავიწყოთ ტექნიკის დაგალებას. და ხო, არ მეგობრები, ხაც ამას თუ დავაჭერდი ხეთ, მაგრამ მოკლედ, აი ესეთ განათება აქვს, როგორც ვიცი, აპლიკაცია ჭირდება და QR კოდს ასკანერებ და მე შეგვიძლია RGB-ის მოდები შეცვალო. მაგრამ დირექტორიც ისე მოკლედ. ესეთ გამოვიდა სკამი და მაგიდა. ეხლა გადმოვიტან ტექნიკას, რა ტექნიკაზეც მუშაობ, ეს არის ძირითადად ლეპტოპი, მონიტორი და PlayStation. PlayStation-ს არ მუშაობ ერთხელ, მაგრამ აი ტექნიკა თითქმება რა. რეალურად მონიტორს ვიყენებ რავი, გამოსახულებისთვის, იმიტომ რომ ამ მონიტორსაც შეხება დიდი არაფერი, ანდას დიდი ყველაფერი, იმიტომ რომ 4K მხარდაჭერა აქვს, 2 HDMI პორტი და ასე შემდეგ. ჩემთვის კვალი ყოველ შემთხვევაში მოკლედ ეს იდეა დიდაუბათობით აქვს. სანამ ლეპტოპს განვიტანო, მანდ გვჭირდება ერთი რაღაც. მოკლედ სანამ ლეპტოპს დავდებ, მანდ გვჭირდება ლეპტოპის დასადგამი და რატომ? ანუ შეგვიძლია ლეპტოპი აქაც დავდგათ. რეალურად ლეპტოპი ხურდება, თან MacBook-ი მაქვს მეტალისა, ამიტომ თუ სივრცე არ აქვს, შედარებით ანუ ეს სიმხურვალე რთულად გადის და ეს ყველაფერი აი ისახება მის მუშაობაზე, ამიტომ ჭირდება მას სივრცე, რომ როცა გახურდება ეს სივრცე მარტივად გავიდეს, ამისთვის კი არჩია ეს დასადები, რომელიც იმედია ესეც ასაწყობი არ იქნება, მაგრამ გონია ასაწყობია. აი თითქოს სათვალე იყო და ას გუჩის. ნიხუია სიმე ტრანსფორმე შევეცდები მოვათავსო ახლა საიდან ასწორებ ხარ. ასე იქნება ლეპტოპი, ხა რა ხდება? ლეპტოპზე უნდა მიერთდეს კიდევ რაღაცები, მაუსი, კლავიატურა, ასევე HDMI, სადაც მონიტორზე გადავა გამოსახულება. რეალურად ამ ლეპტოპს მხოლოდ ორი ხვრელი უკაცრავად, ორი შესაძლებელი აქვს Type-C, ამიტომ ამის შეჭდება დოკი. რეალურად აქ გვაქვს ისეთი მოწყობილობა, რასაც რომელიც ბევრ ხრელს აერთიანებს და გადაგვიხვანს ამ ჩვენ გამოსახულებას თუნდაც მონიტორში და ასევე შევერთებ კლავიატურას და მაუსს. კაი, მოდი ჯერ გადავიყვანოთ უბრალოდ. რეალურად ახლა ჩვენი მაკის გამოსახულება გამოვიდა, ახლა ორი მონიტორი გვაქვს.
აი ეხა გჭირდება რა, ეხა გჭირდება კლავიატურა, მაგრამ სანამ კლავიატურს მოვიტანთ, მანამდე პედი. დიდი არაფერი, უბრალოდ ბეიზერის პედი დავსვათ სადღაც აქ არაფერი. ან მოკლედ კლავიატურაზე ვიფიქრე, რადგან მაკის გარემოზე ვარ, მეიჯიკ კიბორდზე ეგ მეშონა, მაგრამ ფანძვირია ეს ერთი და მერე მეორე ვაირლეს არის ამ და რო დაჭერეს მე როდი დაწერა, ამიტომ მიჩანია კაბელიანი იყოს და რადგან კაბელიანი, ამიტომ შევაჩერე რჩვანი მექანიკურ კლავიატურაზე. არის თეთრი და გონი ბლუ სვიჩებზე, უცხო არ ვიცი, მოდი ნახოთ. აა მოკლედ ეს არ კლავიატურა, რომელსაც არ ჩემი შევაჩერე, არ ვიცი ხო გადაშტე. ოკეი, ეხა მაკო ესე არ ყოს ოფიციალური კიბორდი არის თუ არა მისი? მაუსზე პრინციპში გართულება არ მაქვს, თავარია მუშაობდეს, მაგრამ რაღაც მსგავს რაღაცაზე შევაჩერე არჩევანი. კლავიატურაზე მაქვს გართულება, ამიტომ რაღაც ხნები უნდა მომწონს რაღაც გავსი, ამიტომ ეს რაც არის პრინციპში მომწონს ნორმალურია. მაუსზე როგორც თქვი, დიდი წუწკია რო არ, მაგოდი დავაყენოთ ხა ეს მაუსი. აა მოკლედ ეგეთი ტიპია. აა საყვარლობა არ ვიცი. გეიმერი მაინც არ ანუ არც კლავიატურას და არც ამ ლეპტოპს და არც ამას გეიმინგისთვის არ ვიყენებ, მონიტორს კი ანუ PlayStation-ს, ანუ რავი მაუს ნორმალურია, პატარა აიქონია და თებს რავი. ანუ არ მეგონდა ეს თვითონ, მაგრამ ოკეი, ეხლა დროა გადმოვიტანო კონსოლი თავისი კონტროლერებით. რავი კონტროლერს ამოთ ისე დავთქო. აა მოკლედ საბოლოო ჯამში არის ესეთ შედეგი, პრინციპში მსგავსი შედეგი მინდოდა. არ ვიცი, გამოჯობესება შეიძლება, პრინციპში ყოველთვის შეიძლება. ესეთი სკამი, ესეთი კიბორდი და არ ვიცი, სულ ეს იყო, ხო. სადაც უყიდა ეს ყველაფერი, როდა ეს სპონსორებიათ არხი ვახსენდი მის სახელს, მაგრამ არ დაასპონსორა და არ უნდათ და ნუნდათ რა. მოკლედ ხო დღეისათვის სულ ეს იყო, რავი. кайხანა ვიდეო არ დამიდია. უკვე გადავეჩვი ამის თქოს, გამოიწარეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და შევხვდებით ალბათ ახალ-ახალ ვიდეოებში. აბა ჰე.